ეკონომიკაში, ქართულ ეკონომიკაში რეალურად ვაღიარებთ საქართველოსი და მას რა თქმა უნდა აქვს უგილი რომ ასე ფეთქი იყო ძალიან მზარდი, ორივე სკოლა ძალიან მზარდი, ტემპერატურა ზოლები გავიმიჯნოთ, და შეგვიძლია ჩავთვალოთ რომ იმაში დოსიეში საქართველოსი არის, რომელიც ყველაზე მნიშვნელოვანი იმისთვის რომ საქართველოში ინტერესს რომ აი ეს ნაწილი კულტურა გავრისკოთ, მე მგონი მნიშვნელოვანია. აი ეს რაც შეეხება აი სიახლეს როგორ უნდა შეხედოთ ჩვენ სტარტაპი როგორც ფენომენი ცნება ამ შემთხვევაში როგორც წესი გულისხმობს ტექნოლოგიურ სტარტაპებს დღევანდელ სოფლიოში მე მგონი ყველაზე მნიშვნელოვანი ფენომენია მომავალი წლიდან ჩვენ როგორც 20 მილიონიან საგარანტიო ფონდს ქნით და ზუსტად აი ამ ტიპის წამოწყებებისთვის არის ეს ნაგულისხმები. ძალიან ინტერაქტიულად წარიმართა სტარტაპების და ინოვატორების შეხვედრა ფინანსთან მინისტრ ბატონ ივანე მაჭავარიანთან. განვიხილეთ თუ როგორ შეიძლება ქვეყნის მთავარი საბიუჯეტო დოკუმენტი ასახავდეს ინოვაციების ეკოსისტემის განვითარებას და როგორ შეიძლება სახელმწიფომ და კერძო სექტორმა ერთობლივი ნაბიჯებით უფრო მეტი შედეგი მოუტანოს ქვეყანაში ინოვაციურ და ტექნოლოგიური ბიზნესის განვითარებას. ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც მთავრობასთან ხდება ახლო კომუნიკაცია სტარტაპების, რადგანაც ბევრ სტარტაპ აქვს ესეთი პროდუქტი, რომელიც ეხმარება ინოვაციების მიხედვით სამთავრობო თუნდაც სერვისების განუმჯობესებაში. დღესდღეობით რაც შეიცვალა, რასაც ძალიან დიდი მადლობელი ვართ, პირდაპირ შეგვიძლია მივაწვინოთ ჩვენი ხმა, თუნდაც ტექნოპარკის გავლით, თუნდაც ამ შეხვედრების გავლით, მაგალითად ჩამოყალიბდა სამუშაო შეხვედრები თუნდაც ეკონომიკის სამინისტროსთან. იმედი გვაქვს, რომ ეს იქნება ფინანსთა სამინისტროსთანაც, რადგანაც არის რამდენიმე სტარტაპი წარმოდგენილი საქართველოში, რომელსაც გვაქვს ძალიან ბევრი კარგი იდეა, როგორ განავითაროთ სახელმწიფო სერვისები.